ფასი ცნობილია, რა თანხის სანაცვლოდ შეელევა შტურმი კიტეიშვილს. გასულ კვირაში იტალიურ მედიაში ოთარ კიტეიშვილის შესახებ რამდენიმე ცნობა გავრცელდა. გამოცემა, ქალშელაინ იუწყება, რომ ტორინო ქართველი ნახევარმცველის ყიდვით დაინტერესებულია. როგორც ცნობილია, მათ სურთ, რომ კიტეიშვილი იანვრის სატრანსფერო ფანჯარაზევე შეიძინონ. თორინოს შემადგენლობის განახლება სჭირდება და ოთარ კიტეიშვილი შესაძლოა იმ კანდიდატებს შორის იყოს, რომელთა დამატებას ტურინელები ეცდებიან. 29 წლის ქართველი ფეხბურთელი შესაძლოა თორინოსთვის იდეალური ვარიანტია. სპორტულმა დირექტორმა დავიდე ვანიატიმ, რომელიც მუდმივად ეძებს პოტენციურ ტრანსფერებს, შეიძლება ფეხბურთელი შტურმიდან 5 მილიონ ევროზე ნაკლებად წაიყვანოს. მისი კონტრაქტი ავსტრიულ კლუბთან 2027 წლის ივნისში იტვირება, რის გამოც შეიძლება ფასი უფრო დაბალიც იყოს. კიტეიშვილი შემტევი ნახევარმცველია, მაგრამ ასევე შეუძლია ცენტრალურ ნახევარმცველად თამაში, წერს გამოცემა.